დღეს არის უდიდესი დღე და გადავწყვიტე რომ გადავიღო ვლოგი. პირველი, იმიტომ არის უდიდესი დღე, რომ გვაქვს ზაფხული.Უბედნიერესი ვარ და უკვე სიგიჟეში გადამდის ეს ხასიათი და მეორე იმიტომ რომ დღეს მივდივარ ჩემ დაქალთან ერთად მარნეულში, რომ დავიპყროთ მისი სახლის ეზოში მდგომიარე ალუჩის ხე. ანუ დღეს გადავიქცევით ჩვეულებრივ მაიმუნად. ვედით ხალხო სამოთხეში და სამოთხე გამოიყურება აი ასე. ეს ხე არის სამოთხის ხე. დღეს ამის გამო ვიყავი მარნეულში ხალხო. ეს იქნება დღევანდელი ჩემი ვახშამი. შევაზავებ და დავაგემოვნოთ ერთად. გაზრდას ვინ აცდის? არავითარ შემთხვევაში მეგობრებო. სად არის ამის მოთმინება? ამ კერძის მომზადება არის უმარტივესი ხალხო. დაგჭირდებათ მხოლოდ კერძი და მარილი. ჩავაწვევთ მარილში. მადლობა ღმერთო ალუჩის შექმნისთვის. მადლობა რომ მეორე წელია მაქვს შესაძლებლობა რომ დავაგემოვნო. Love you!